დავიკარგე რა, მოკლედ. ეხა დღევანდელი გადმოსახედით შეიძლება ითქვას, რომ დავკარგე ჩემი თავი, დავკარგე შინაგანი სამყარო, რაღაც პერიოდი შეიძლება ითქვას, რომ ოჯახის წევრებიც დაკარგული მყავდა, იმიტომ რომ ცალკე გადავედი საცხოვრებლად და როგორც პირდაპირი მნიშვნელობით, ასევე რაღაცა კავშირი არ მქონია რა. ამ დროს უკვე ეს კლუბები რაღაც ცოტა თავიდან ალკოჰოლით დაიწყო, მერე უკვე რაღაც მარიხუანა შემოვიდა ჩემ ცხოვრებაში და იმ დოზით შემოვიდა, რომ ძალიან ბევრი წელი დარჩა და ვიყავი მომხმარებელი მოკლედ მაგ ნივთიერების რა. რამაც კიდე უფრო ღრმად დამკარგა. ისე რომ საერთოდ ვერ ხვდებოდი რეალობა სად არის, ისედაც ძალიან რთულია ჩემი აზრით, თუ ფხიზელმა გაიგო სად არის რეალობა და სად არის ილუზია ჩვენი წარმოსახვითი სამყაროს და მით უმეტეს როცა რაღაცის ქვეშ ხარ, თრობის ქვეშ. ბევრი რაღაც გავაფუჭე მოკლედ, გავუშავე როგორც სხეულს, ისევე სულს. ადამიანებისთვის ცუდი არ გამიკეთებია რა. ერთადერთი ჩემ თავს დავუშავე რა და ეხა ვხვდები რომ ჩემ თავს რო ვუშავებდი, როგორ ტიოდათ ეგ ჩემ მშობლებს. და მერე იყო ავარია რა, ეს ხო ის არის რა, სამყაროს ღმერთის შვილი ხარ და ის როგორც მშობელი სულ გაფრთხილებს. ეს ავარია გამომიგზავნა მოკლედ, სადაც მოხდა ჩემი დამსხვრევა პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით.